საპროტესტო აქცია ოზურგეთში სოფელ ლაითურის მოსახლეობა მიწის ნაკვეთების საკუთრებაში გადაცემას ითხოვს. სადავო 160 ჰექტარი მიწის ნაკვეთი 90-იან წლებში კომპანია მარტინ ბაუერმა აიღო იჯარით. 2007 წელს კი საკუთრებაში კომპანიებმა გეო-პლანტმა და ვან რიკმა გაიფორმეს. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ ეს ფართები ლაითურის საბჭოთა მეურნეობის საკუთრება იყო, რომელსაც თავად ამუშავებდნენ მისი გასხვისების გამო კი ფაქტობრივად საკარმიდამო ნაკვეთების გარეშე დარჩნენ. მიწის მფლობელი კომპანიები მზად არიან ფართობის ნაწილი მოსახლეობას დაუბრუნონ, თუმცა უთანხმოებას მიწის ფასი იწვევს. ლაითურის მაცხოვრებლები ამტკიცებენ, რომ თავდაპირველად შეთანხმება კვადრატულ მეტრში 95 თეთრის გადახდას ითვალისწინებდა, თუმცა ამჯერად კომპანია 55 თეთრს ითხოვს, რის გადახდასაც ისინი ვერ შეძლებენ. აქციაზე ოზურგეთის გამგებელი და მხარის გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებლებიც მივიდნენ, რომლებიც მოსახლეობას თავაზობენ თანხის ეტაპობრივად გადახდას. ეს გავასუფთავეთ, გავალამაზეთ და დავგეთ თხილი, რათა შემოსავალი რომ ქონოდა. ახლა მოდის ინვესტორი გამოჩნდა და 55 თეთრი თუ გინდათ, ვინმიცა მაგ ინვესტორ მიწა იყო ჩვენი, ჩვენ დავბერდით ლაითურში, ჩვენ მუშაობ ამუშავებით ამ მიწას, ვინმიცა იმ ინვესტორს ეს მიწა იყო მიღწეული, რომ ფასი იქნებოდა 35 თეთრი, მაგრამ მე შემოუთვალეს, რომ ფასი იქნება 55. 55 თეთრის შემთხვევაში ეს ხალხი ვერ იარსებებ. ამ ხალხის ერთადერთი შემოსავლის წყარო არის მიწა. გავძლებთ მოლაპარაკებას კომპანიასთან იმასთან დაკავშირებით, რომ არა 2016 წლის სექტემბრის ბოლომდე მოხდეს ამ თანხის გადახდა, არამედ გაიწელოს და ეს იყოს 2016 წლის ბოლო. ანუ გამოდის, რომ სადღაც ერთ წელზე მეტი ხნის ვადას ადროს ამ შემთხვევაში კომპანია მოსახლეობას, რომ მოხდეს ამ მიწების გამოსყიდვა.